მშვიდობისა, სულ რამდენიმე წუთის წინ დინამო არენაზე დასრულდა კრისტალ ბეთ ეროვნული ლიგის მე-13 ტურის ცენტრალური შეხვედრა დინამო თბილისსა და ბათუმის დინამოს შორის. სამ თამაშს დაესწრო ჩვენი გადამღები ჯგუფი და ეხა ნოდარ სიმსივე გვერდება პირდაპირ ეთერში. ნოდარ, პირველ რიგში რა ანგარიში დამთავრდა და მე მგონი ხალხი ბრუნდება ქართულ საკლუბო ფეხბურთს, ბრუნდება ხალხი, ესე ჩანს ყოველ შემთხვევაში. Საღამოშვიდობისათვის იმ ანგარიში უკვე მეორე ხარისხოვანია, თუ ხედავთ ახლა რაც ხდება დინამო არენაზე, იმიტომ რომ დღეს იყო სრული ანშლაგი. თამამად შემეძლეა იმის თქმა, რომ 1990 წლის შემდეგ დინამო არენაზე ეროვნულ ჩემპიონატში ასეთი დასწრება არ ყოფილა. მე ყოველ შემთხვევაში არ მახსოვს, კიდევ ვიმეორებ, ხედავთ რაც ხდება დინამო არენაზე. მოედანზე არის გულშემატკივარი გადასული, რასაკვირველია ერთ-ერთი მთავარი მოქმედი პირი. აი ამ დღეს ასწაულისა გახლავთ ხვიჩა კვარაცხელია. რაც შეეხება ანგარიშს, ნულოვანი პრი დასრულდა დღევანდელი მატჩი. იყო არაერთი მომენტი, იყო ძელი არაერთი სახიფათო ეპიზოდი, მაგრამ გუნდებმა გოლის გატანა ვერ შეძლეს. მე აქვე ვეტყვი ჩვენს ტელემაყურებელს, რომ აი რაღაც ხდება კვლავ სტადიონზე. ნოდარ, მოედანზე რატო ხალხი გადასული? გადასული შეგიძლია გითხრა, მოედანზე ხალხის გადასვლა რამ განაპირობა? განაპირობა ხვიჩა კვარაცხელიამ, რასაკვირველია, და სურდათ მასთან ფოტოს გადაღება. და მთელი მატჩის განმავლობაში, პირველი ტაიმის ბოლოს, ასევე მეორე ნახევარში ასეთი ეპიზოდები იყო დიმა, როდესაც პატარა გულშემატკივრები იყვნენ შესული ფოტოს გადასახებად საქართველოს ნაკრების და ბათუმის დინამოს ფეხბურთელთან. იყვნენ ამის გამო სტადიონს. არ არის გამორიცხული, რომ სანქციები დაერიცხა სტადიონს. Ну, ამას ფეხბურთის ფედერაცია გადაწყვეს. დიდი მადლობა ნოდარ. მოკლედ, ფრედ 0-0 დასრულდა ეს შეხვედრა, ბათუმმა სტუმრად ითამაშა, ლიდერმა ქულა მოიპოვა. სხვა თამაშები, სხვა ამბები: გია ცეცაძემ ქუთაისის ტორპედო დატოვა, კლუბმა ოფიციალური განცხადება დღეს გამოაქვეყნა, სადაც წერია, რომ ტორპედომ დააკმაყოფილა მსვლელის განცხადება გადადგომასთან დაკავშირებით. კლუბი, როგორც ასეთ შემთხვევების დროს ტრადიციულად ხდება, მადლობას უხდის მას გაწეული სამუშაოსთვის და წარმატებას უსურვებს მომავალ საქმიანობაში. გია ცეცაძემ ქუთაისის გუნდიდან წასვლის სურვილი ერთი თვის წინ გამოთქვა, თუმცა ტორპედომასთან თანამშრომლობის შეწყვეტას არ დათანხმდა. კლუბის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ეს იყო ცხელგულზე მიღებული გადაწყვეტილება და ცეცაძის განცხადება მაშინ არ დაკმაყოფილდა. კრისტალ ბეთ ეროვნულ ლიგაში ტორპედოს 10 ტურის შემდეგ 11 ქულა ჰქონდა და მერვე ადგილზე იმყოფებოდა. ამას დაემატა გულშემატკივართა ერთი ნაწილის ულტიმატუმი, რამაც მოვლენები დააჩქარა. ცეცაძე სხვადასხვა დროს გორის დილას, ლოკომოტივს, საბურთალოს და სამტრედიას ამზადებდა და ამ გუნდთან ერთად 2016-17 წელს საქართველოს ჩემპიონიც გახდა. ის ხელმძღვანელობდა 16-19-21-ამდე საქართველოს ნაკრებ გუნდებს, ეროვნულ ნაკრებში კახაცხადაძის ასისტენტად მუშაობდა. დღეს ქუთაისის ტორპედო ცეცაძის გარეშე გორში ჩავიდა, სადაც დილასთან 0-2 დამარცხდა. გუნდი მოედანზე კლუბის სელექციონერმა თორნიკე შეყვილაძემ გაიყვანა. გორის დილას კი დისკვალიფიცირებული დემჩენკოს ნაცვლად ირაკლი მოდებაძე ხელმძღვანელობდა. ანგარიში ვაგნერ გონსალვეშმა მე-11 წუთზე გახსნა, მაკაცარიამ კი მე-5 დამატებულ წუთზე მოახერხა ბურთის გატანა. 3 ქულა მოიპოვა გორის გუნდმა, 22 ქულა დაუგროვდა და კვლავ სატურნირო ცხრილის მეორე ადგილზეა. ორი შეხვედრა თელავის „სიონი“ და საბურთალო „გაგრა“ ამ წუთებში მიმდინარეობს. საქართველოს პირველი პროფესიული ფრანჩაიზი „შავი ლომი“ შაბათ 7 მაისს რაგბი ევროპის სუპერთასის ფინალში პორტუგალიის „ლეზიტანუს“ შეხვდება. გადამწყვეტი თამაში ლისაბონში გაიმართება, რადგან პორტუგალიელმა მორაგბეებმა დასავლეთ კონფერენციის ჯგუფში ყველა შეხვედრა მოიგეს და დებულების თანახმად მასპინძლობის უფლება მოიპოვეს. შავი ლომი გადამწყვეტი მატჩისთვის 33-კაციანი შემადგენლობით ემზადება. გუნდი პორტუგალიაში 5 მაისს გაემგზავრება. ფინალი კი 7 მაისს თბილისის დროით 18 საათზე დაიწყება. სერიოზული დანაკლისი არ გვაქვს, გვაქვს ცირე ტრამვები და თამაშამდე უკვე გაირკვევა, ვინ შეძლებს თამაშზე ვინ არა. ფინალია, ფინალი ძალიან მნიშვნელოვანია, განსხვავებული მომზადებაა, განსხვავებული დატვირთვა აქვს ფსიქოლოგიურად. ყოველთვის ვიძახით, რომ ვინც ნაკლებ შეცნობას დაუშვებს, ის შეძლებს თამაშის მოგებას. ასე რომ ეს ყველაფერი კარგად აქვს ბიჭებს გააზრებული, იმეც ვიტოვებთ, რომ კარგ თამაშს ვაჩვენებთ. თითქმის პორტუგალიის ნაკრებია, თამაშობენ სტრაკფრაქს, საკმაოდ ხარისხიანს. ჩვენ თავისთავად ვცდილობთ, რომ ყველაფერი რაც შეიძლება ხარისხიან და სტრაფრაკს დაუპირისპირო იმას ვარჯიშობ და იმედი გვაქვს, რომ თასა მოვიღებთ საქართველოში. თან ხაზგასასმელია ის ფაქტი, რომ პირველად ტარდება ისტორიაში ეს ჩემპიონატი და ძალიან გვინდა, რომ პირველი თასიც ჩვენ იყოს.
საკალათბურთო კლუბი ოლიმპი სუპერლიგის ნახევარფინალში ითამაშებს დავით როგავას მომზადებულმა გუნდმა მეგა 93-68 დაამარცხა და სერიაში 3-0 გაიმარჯვა. გამარჯვებული გუნდის შემადგენლობაში საუკეთესო ედვარდ ეკიორი იყო, რომელმაც 25 ქულა და 7 მოხსნა დააგროვა. მეგას რიგებში კი ყველაზე მეტი 21 ქულა ჯიმონ ჰენსონის ანგარიშზეა. დღესვე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდმა ტიტები 32 ქულის სხვაობით 91-49 დაამარცხა და სერიაში 2-1 დაწინაურდა. ამ გუნდებს შორის მომდევნო შეხვედრა თბილისის ოლიმპიურ სასახლეში ხვალ 16 საათზე დაიწყება. Არც ერთ ამას არ ველოდით მარტივს. შედეგი არასახავს ამ ორ გუნდ შორის სხვაობას. Ფიქრობ, რომ მეგა საკმაოდ ძლიერი გუნდი იყო და ბევრთან დაამტკიცა ეს კიდევაც. Მაგრამ ალბათ კარგად მოვემზადეთ ამ თამაშისთვის და მაქსიმალური კონცენტრაციით დავალებები ყველაფერი შევასრულოთ. Მეგა ძალიან კარგი გუნდია, კარგი მწვრთნელით. Da, ravici, ce nu obișnuim, ma, ce nu ești în listă, ma, maximum 60% bolom de dai hrănire, da, gaudi, ce nu gomet abzim. UEFA-ს კიდევ ერთი გადაწყვეტილება რუსეთთან დაკავშირებით. Აგრესორი ქვეყნის ყველა საფეხბურთო კლუბი მოხსნილია 2022-23 წლის სეზონის ევროტურნირებიდან. Სანქციები ასევე ვრცელდება ახალგაზრდულ და ქალთა ჩემპიონთა ლიგაზე. Შეზღუდვები შეეხო სანაკრებო ფეხბურთსაც. Რუსეთის ეროვნული ნაკრები 2022-23 წლის ერთა ლიგაზე ვერ ითამაშებს. Ქალთა ნაკრები კი ევროპის 2022 წლის ჩემპიონატიდან მოკვეთეს. Sport-ul s-a calibrat, am uitat, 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 am uitat,